ზდაროვა ხალხო, დღეს ვიწყებთ Saints Row-ის gameplay-ს. მე თქვენთან ერთად ვითამაშებთ ამ Saints Row-ს, დავხურავ და აბა ჩვენ ესე ერთად უნდა ვიყოთ და ერთად უნდა ვხურავთ თამაშები. მე ცოტა ნათამაშები მაქვს ეს თამაში, ანუ ცოტა მისიები მაქვს გაკეთებული. ამიტომ წავალ ჩემს პენტჰაუსში და დავითრევ მაგარი მებს, მაგარი ვერტოლიოტებს. ნუ, მთლად ვერტოლიოტსაც ვერ დავარქმევ. უფრო მაგათ დავარქმევ მფრინავ მოტოციკლებს. ანუ ეგრე დავარქმევ და რა ვქნა. ჩვენ ავიღოთ ესტრადა. გენკი მანაპულტიც კარგია. ესე იგი ტაბი მოვნიშნოთ რუკაზე პენტჰაუსი. სად არის ჩემი პენტჰაუსი? აი ჩემი პენტჰაუსი. პენტჰაუსი. დავგაზოთ ჩემ სახლში, დავგაზოთ. ეს არის შანდის სახლი. ისე შანდი რო არ გამოჩენილა, სად არის ნეტა? მოიცა, აბა დაურეკო. აი, შანდი. ფუ, შენ დამიკიდა. ტონ ტონ, ე მოვიდა? შანდი მოვიდა? რა? შანდი აქ საიდან გაჩნდა? ო, შანდი მოვიდა. ეგ რა ტიპია? მიშოვა მაინც მიშოვა. დაჯექი? შანდი. დღან წავიყვანო ჩემ პენტჰაუსში, გავტოვოთ იქ. აა დღან friendly fire. ესე იგი მე ვარ, ანუ თუ გინდათ, ანუ რა თამაშის გეიმპლეის გადაღებაც გინდათ, მომიძიეთ Skype-ში ლაშა თურქაძე. Deadpool-ის გეიმპლეი Deadpool-ის სურათი მიყენია და მთხოვეთ რაც გინდათ. და ნუ მე შეძლების დაგვარად ავასრულებ ან თამაშის ლინკი მომეცით, ან მე გადმოვქაჩავ თამაშს. ჯობია თქვენ მომცეთ ლინკი, იმიტომ რომ ანუ მაგიტო რა. ესე იგი, ეს ინსების ქუჩა იყო, არ ვიცოდი. ეტყო, ეს ნაყიდი მაქვს. ესე იგი, სინსების ქუჩა დათრეულია. ოპა, განამ სტარ. სინს რო ნეტა ონლაინში ითამაშება ხალხო თუ იცით? მითხარით რა, ვინც იცის. ესე იგი, ახლა ჩვენ მოვუხვიოთ და ჩვენ ახლა მივალთ ჩემს პენტჰაუსში. ხო რა? მოვუხვიოთ. მე გზა სწორია. ნუ ცოტა თუ არ მოვუხვიოთ. აი, აქ სწორია. აი ცოტა, აი სულ ცოტა უნდა მოვუხვიოთ. კაცი უნდა იყოს თორე. ვაიმე, არა, გავიტანე. თითქმის გავიტანე. თითქმის გავიტანე, თითქმის. ეს არის წყლის სახლი, ჩემ ახლა ჩემი პენტჰაუსი არის პირდაპირ. ესტრადა, სტრადა, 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 სტრადა. უნდა შავახტ. იარაღი არ მაქვს? დონ, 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 დონ. აი ჩემი პენტჰაუსშიც მოვედით. ამას ჩემ გარეშე ვერ დავითრევ? მგონია რომ დავითრევ. წამო შანდი, წავიდეთ ჩემთან სახლში. შანდი, მოდიხარ? შანდი, წამოდი. შანდი, რაც მოტიანში? ე, go to penthouse. არ მოდიხარ? ე, go to penthouse. ე, არ მოდის? ე, არ მოდის, რა პონტია? აი, მარტო ვჩერჩებ. ვაიმე, go to the lobby-ო, lobby-ო, lobby-ო. მე, აი, get the penthouse. შემოდავიჭირე ლიფტში. დროზე ეხლა. აი, მომყვება. შანდი, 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 შარდი. ოპა, შარდი. ე, თავს გავასხმევ, აბახ. ან ეს კრიბ. ჰელიპორტ და ჩვენ ავიღოთ აი ცოცხი. ცოცხი ორ ადგილიანია, არა ერთ ადგილიანი ცოცხი. ვტოლი, სინს ვტოლ. აი ეს ესეც ერთადგილიანია. სპექტრი რა არის? სპექტრი ორადგილიანი არის ერთ აი. თუ არ არის, შანდი. მოდი ხარ შანდი. თუ არ არის ეს ორადგილიანი. Stay dead. გაიქეცი ბიჭო, რა მიზოზინო ჩემი. ესე იგი, ეხლა ჩვენ ავიღოთ სეინსის ვტოლი. Revive. რა მიზეზი აქვს? კი. აბა ავფრინდეთ და წავიდეთ, აბა სად წავიდეთ? პენტჰაუსში ვიყავი. ჩვენ წავიდეთ. ხო, აი, ჩვენ აქ დავაჯენ. Airplane hangar. აქ დავაჯენ. ეფი. დრონ ახლა ნახე რა გააჭენოს. დურუ დურუ დუდურუ ბარაკ ობამა, ბარაკ ობამა. მეტი სიჩქარე არა აქვს. ვა ბანძობა არა. ზემოთა ვარ, მერე ქვემოთ ჩავალ. ბარაკ ობამა, ბარაკ ობამა. აი მე დედა, ანუ რაზე ვილაპარაკოთ ახლა? ჩვენ ვილაპარაკოთ ყველაფერი ორგის განხილვაზე. კომენტარებში დაწერეთ, ანუ რა ვის რა თამაშის გეიმპლეის გადაღება უნდა, მომწეროთ და მე გადავიღებ. თუ გინდა ვილაპარაკებ, თუ გინდა არ ვილაპარაკებ, თუ გინდა რომ ვილაპარაკო მომწერეთ რა აზრზე ან რა თემაზე გინდათ რომ ვილაპარაკო და მეც შეძლების დაგვარად შევეცდები რომ გულები არ დაგვწყვიტოთ და გადავიღოთ გეიმპლეიები. ესე იგი ამ სეინსის ვტოლს მე დავუშვებ ჩემს ვერტოლიოტების სახლში, რომელიც არის აი აქ, სადღაც ახლოს, აი აქ. აი აქ, ნუ აი ახლა მოვტრიალდები და მიზნით დაგანახებთ. ხო, აი აქ. ბარაკ ობამა, ბარაკ ობამა, ბარაკ ობამა, ბარაკ ობამა, ბარაკ. შე. ფუ მომიტყან. ბიდი ბიდი ხო. ეხლა ჩვენ უნდა დავეშვათ ძირის, ხო? ცტრილითია დაშვება, კი, ცტრილითია. ბარაკ ობამა, ბარაკ ობამა. ეს ჩემი, აბა ჩემი ვერტოლიოტების სახლი სად არის? არ შეინახა? ე, რა პონჩი არ შეინახა? დაჯექი რა. დამელოდი აქ თუ გინდა. აქ ვარ. ო, აი მე დედა, დედიკონა, დედა, დედიკონა, დედა. დედა, შო. აი, აუ, ფუ, შენი ზუსტად გასაღების იმაზე დავაჯინე რა. არაზე? შო. მიდი რა. ხო, ამაზე უნდა ვეჩალიჩობე იმდენი, რომ ვაიმე. ვაიმე. კაი, მოკლედ აფრინდა. დაეჯდა. აფრინდა. ფუ შენი. და დაჯდა, კი, ფუ შენი. მოკლედ რა. F switch mode. კარგით, ეხლა რა მისია გავაკეთოთ? Missions, Guardian Angel არ მინდა, Apocalypse Gang კი არ მინდა, There's no the script არ მინდა, Weird Skin არ მინდა. აუ, ამაზე save game-ი რო დავაყენო, ხო არ იცით როგორ დავაყენო? მიდით რაღაც მურად მითხარით. კარგით, ეს იყო ჩემი პირველი Saints Row-ის gameplay, ნუ ჩემი პირველი gameplay. მე ლაშა დურკაძე ვიყავი. თქვენთან ვიყავი, თქვენთან ვარ და თქვენთან ვიქნები ყოველთვის.